თუ ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნება, ქართული პროექტია, მაშინ ჩვენთან ყველაფერი კარგადაა, მაგრამ თუ ქართულ ოცნებას მოსკოვური ფესვები აქვს და პოსტ-საარჩევნო პროექტია, გართულებები იქნება. ეს განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ უკრაინული მედიისთვის მიცემულ საგაზეთო ინტერვიუში გააკეთა. ვაშაძის განცხადებით საქართველოში არჩევნები ნებისმიერ შემთხვევაში სამაგალითოდ ჩატარდება. უკრაინულ გაზეთთან ვაშაძემ რუსეთზეც ისაუბრა. საქართველოს პირველი დიპლომატის განცხადებით საყოველთაოდ აღიარებული ნორმების დაცვის შემთხვევაში რუსეთ საქართველოზე კეთილი მეზობელი არ იყოლება.